ეს წელი ჩვენთვის იყო ყველაზე კარგი, რაც ცუდი ამბები ყოფილა დარჩენოდეს ძველ წელს და კარგი ამბები ყოფილიყო ამ ახალ წელს. გაბიზარდოს გებუშკი, ბედნიერად და ყველას ოცნება აგვისრულდეს რაღაც. გაუმარჯოს. გაგიმარჯოს ზოკუნა. სიკეთით და სიხარულით. ამენ. აბა ყველა გიდოთ ხალხო, ამოწესდა ბედნიერი. დაბედნიერი ახალი წელი აქ შევკრებილი ვარ სულ ყველა. გამერი წელი არ შევკრებილი ვარ. ესედა მართლა სულ გავხდი. კუშლიჯან, მუა. გილოცავი კუშ. All the best. All the best. ამას ოჯახთან ერთად. აბა ზუკაჯან. მუა. Happy New Year. ეგუშკი. მუა. Happy New Year. Why we sing you to give him? Si patelets knapasina. Ikus kozina kosina. Aba gilo tsavs uqelas. Jamarjos. Es haikus. Ya da.